მოგესალმებით, თქვენ ახლა კადრში ხედავთ ვაჟა-ფშაველას 13-ში მიმდინარე მშენებლობას. კლდიაშვილის ქუჩაზე ვიმყოფები და კლდიაშვილის ქუჩის მხრიდან გაჩვენებთ, როგორ მიმდინარეობს მშენებლობა. შემდეგ უკვე გადავალ ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე და ვაჟა-ფშაველას ქუჩიდან გაჩვენებთ, რა ხდება ვაჟა-ფშაველას 13-ში. ჩემი მთავარი კითხვა და ლაივის მიზანი არის ის, რომ ჩვენ 2 დღე ავცდილობთ გავარკვიოთ, იციან თუ არა ბათუმის მერიაში რამდენ სართულიანი კორპუსის მშენებლობა მიმდინარეობს აქ. როგორც ვიცით, ოფიციალური ინფორმაციით 8 სართულიანი კორპუსის მშენებლობის ნებართვაა გაცემული, თუმცა ამ დროისთვის უკვე როგორც დავთვალე, არის 13 სართული და მშენებლობა გრძელდება. ამ საკითხზე ერთი თვის წინაც გამოაქვეყნა სტატია ჩემმა კოლეგამ და მან მერიის ყველა შესაბამის სტრუქტურას, როგორც მერიის არქიტექტურის სამსახურს, უпростоრად ურბანული პოლიტიკისა და ქალაქმშენებლობის სამსახურს, ასევე მუნიციპალურ ინსპექციასაც დაუსვა კითხვა, თუ ზუსტად რამდენ სართულიანი კორპუსის მშენებლობა მიმდინარეობს აქ, არის თუ არა სანებართვო პირობები დარღვეული, დაწყებულია თუ არა საქმის წარმოება დარღვევასთან დაკავშირებით, გააჩერეს თუ არა მშენებლობა, შეეცადნენ თუ არა უпростоრად რომ გაეჩერებინათ, რა აქტები გამოსცეს სამართალ დარღვევაზე, თუმცა მერიისგან პასუხები არ მიგვიღია. ჩვენ ისევ ამ წუთებშიც ველოდებით შესაბამის პასუხებს მერიისგან, თუმცა უკვე მეორე დღეა, რაც ეს პასუხები არ მიგვიღია. ოფიციალური ინფორმაციით დოკუმენტებით, რომლებიც ბათუმელებს მოქალაქეებმა მიაწოდეს, გაცემულია 8 სართულის მშენებლობის ნებართვა. ბათუმელები ესწრებოდა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოში ამ პროექტის განხილვას და მაშინ გაიცა 8 სართულის მშენებლობის ნებართვა. როგორც ჩანს, ცვლილება არ შესულა, თუმცა დაზუსტებული არ მაქვს ეს ინფორმაცია, შევიდა თუ არა ცვლილება პროექტში და გამომდინარე იქედან არ მაქვს დაზუსტებული ინფორმაცია, რომ ამ კითხვებს არ პასუხობს, თუმცა ეს არის ძეგლის დაცვის ზონა და ვიდრე ეს კონკრეტული ადგილი ვაჟა-ფშაველას 13 იქცეოდა ძეგლის დაცვის ზონად, აქ მდებარე სახლს, 2 სართულიან ისტორიულ სახლს, ჰქონდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის ადგილზე ჰქონდა დაგეგმილი კომპანიას მშენებლობა. ეს იყო სლავა 2010, როგორც მახსოვს ეს კომპანია და კომპანიამ უნებართვოდ დაანგრია ისტორიული სახლი, როგორც ისტორიული ღირებულების მქონე სახლი, ასევე არქიტექტურული თვალსაზრისით ღირებული სახლი ვაჟა-ფშაველას 13-ში. ამის შემდეგ, როგორც ვიცი, კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ პოლიციაც გამოიძახა ადგილზე, პროკურატურასაც გადასცეს ეს საქმე. მიუხედავად ამისა, არ გვაქვს ინფორმაცია, ვინმეს მოეთხოვა თუ არა კონკრეტულად პასუხი ამ საქმესთან დაკავშირებით. ამ დროისთვის, როგორც დავთვალე მე და შემდეგ გადავალ ვაჟა-ფშაველას ქუჩაზე და მოგცემთ საშუალებას, რომ თავადაც ნახოთ, რამდენი სართული არის აქ აშენებული. და მინდა გითხრათ ასევე, რომ ახლა უკვე სხვა კომპანია მუშაობს აქ, შეცვლილი არის, ორჯერ შეიცვალა აქ კომპანია, ჯერ ბათი ინვესტი შემოვიდა ახალი პროექტით უკვე 8 სართულიანი სახლის პროექტი შეათანხმა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ზონალურ საბჭოს ბათი ინვესტმა და შემდეგ უკვე შეიცვალა კომპანია და როგორც ვიცი, ახლა ელქსელი მუშაობს. შეგახსენებთ, რომ ბათუმში ვაჟა-ფშაველას 15-ში მიმდინარე მშენებლობა ჯერ ისტორიული სახლის დანგრევა და შემდეგ მიმდინარე მშენებლობა იყო ერთ-ერთი გახმაურებული საქმე. მე ახლა თანდათან მოგიყვებით ამ სახლის ისტორიას და თანდათან გადავალ ვაჟა-ფშაველას მხრიდანაც, რომ გაჩვენოთ ასევე ადგილზე იმყოფება თუ არა ვინმე ოფისში და გაგცემენ თუ არა პასუხებს. რამდენადაც ვიცი, ჩემს კოლეგას, რომელმაც ერთი თვის წინ
გამოაქვეყნა ამ საკითხზე სტატია, კომპანიამ უპასუხა, რომ მერიაში იციან ყველაფერი, ასეთი იყო მათი პასუხი და მეტი განმარტება არ გაუკეთებიათ. ახლა თქვენ კადრში ხედავთ ასევე ერთსართულიან ბელ ეტაჟს, რომელსაც ისტორიული ძეგლის სტატუსი აქვს, უпростоრად კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს და აი ხედავთ მიმართებაში რამდენად არის მასშტაბი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი და რა მასშტაბის შენობაა გვერდით. როგორც იცით, კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონი კრძალავს ძეგლის გვერდით იმ მასშტაბის მშენებლობას, რომელიც გამოიწვევს ძეგლის დაჩრდილვას და კანონი ითვალისწინებს ასევე ფონურ ნაგებობებსაც, მაგალითად თუ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის გვერდით არის ფონური ნაგებობა, ამ შემთხვევაშიც არ შეიძლება მისი ჩანაცვლება ისეთი მასშტაბური მშენებლობით, რომელიც გამოიწვევს ძეგლის დაჩრდილვას. აქ რამდენად არის გათვალისწინებული კანონის მოთხოვნა, შეგიძლიათ თავად შეაფასოთ, თუმცა ეს ბათუმში უკვე მიღებული პრაქტიკაა და ეს არ არის ერთი შემთხვევა, როცა ძეგლების გვერდით აშენდა მაღლივი კორპუსები. ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო ყურადღებას ვამახვილებთ იმაზე, რომ როცა ერთი მხრივ ქვეყანაში მიმდინარეობს თითქოს კორუფციასთან ბრძოლა, მაგალითად ცოტა ხნის წინ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ დააკავეს მშენებელი ბაკურიანში მიმდინარე უნებართვო მშენებლობებისთვის და როცა მაგალითად მუნიციპალური ინსპექციის ახალი ხელმძღვანელი მოვიდა ბათუმის მერიაში და მან გააფრთხილა გარემოვაჭრეები, რომ არ დაარღვიონ კანონი და არ გააგრძელონ მშენებლობა, არ გააგრძელონ უпростоრად გარევაჭრობა, არ დაზიანონ ამითი გარემო, მისცა მათ გაფრთხილება. ამ შემთხვევაში რასთან გვაქვს საქმე, როცა მუნიციპალური ინსპექცია არ რეაგირებს, ფაქტობრივად არ გვცემს პასუხს, თუ არის რეაგირება, მაშინ როგორ გააგრძელა კომპანიამ მშენებლობა, შევიდა შესაბამისი ცვლილება ნებართვაში და ახლა უფრო მაღალი კორპუსის მშენებლობის ნებართვა აქვს კომპანიას. ამის შესახებ ჩვენ დაზუსტებული ინფორმაცია არ გვაქვს, არ გვაძლევს მერია ასეთ ინფორმაციას, რამდენადაც ჩვენ ვიცით, არ გაცემულა ასეთი ნებართვა, მიუხედავად ამისა, კომპანია მშენებლობას აგრძელებს და აქ უკვე 13 სართული არის აშენებული, როგორც ხედავთ. საინტერესოა ასევე, როდესაც არის 8 სართულზე ნებართვა გაცემული, რამდენად უსაფრთხოა, როცა გაცემულია 8 სართულზე მშენებლობის ნებართვა და აქ უკვე აშენებულია 13 სართული. შეგიძლიათ თქვენც დათვალოთ, თუ იქნება შესაძლებელი. უკაცრავად, თქვენ კომპანიის წარმომადგენელი ხომ არ ხართ? აი ამ კომპანიის აქ რომ აშენებს. არა ხო? კარგით, ბოდიში, გავაგრძელებ. აი მე გაჩვენებთ ასევე, აქ არის ოფისი, სადაც შეიძლება რომ გაგვცენ კითხვებზე პასუხები, აქ თუ არა შესაბამისი ნებართვა და მიმდინარეობს თუ არა მშენებლობა კანონის შესაბამისად. მე ახლა შევეცდები, რომ შევიდე ოფისში და გავიგო, გაგვცემს თუ არა აქ ვინმე პასუხებს. აი როგორც ხედავთ, კარი არის დაკეტილი და აქ შესვლა არის შეუძლებელი. შეგახსენებთ, რომ ვაჟა-ფშაველას 13-ში ვიმყოფები, სადაც 2015 წელს დაანგრიეს ძეგლის სტატუსის მქონე შენობა, ამის შემდეგ კულტურული მემკვიდრეობის სააგენტომ დაიწყო წარმოება კომპანიის წინააღმდეგ, შემდეგ პროკურატურასაც გადასცეს მასალები, დაიწყო გამოძიება. ამის შემდეგ წლების განმავლობაში გაიწელა გარკვევის პროცესი, თუ რა ბედი ეწეოდა ამ ადგილს დაწყებულ მშენებლობას და რამდენიმე სხდომა გაიმართა ამის თაობაზე აჭარის კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოში. მოგვიანებით კულტურული მემკვიდრეობის ეროვნულმა სააგენტომ უკვე ცენტრალურმა უწყებამ მიიღო გადაწყვეტილება და ამ ადგილს მოუხსნა ძეგლის სტატუსი. როდესაც ამ გადაწყვეტილების თაობაზე ჩვენ ვკითხეთ კულტურული მემკვიდრეობის ეროვნულ სააგენტოს, მაშინდელი ხელმძღვანელის ნიკოლოზ ანთიძის პასუხი იყო ასეთი, რომ მიცვალებული უნდა გადაათრიო და შემდეგ მან მოაყოლა განმარტება, რომ როდესაც საერთოდ არ არსებობს
არსებობს ამ ტერიტორიაზე ძეგლი და ის არის მთლიანად დაშლილი, სასურველი აღარ იყო, რომ მხოლოდ მიწის ნაკვეთს ჰქონოდა ძეგლის სტატუსი. როგორც ხედავთ, ადგილზე არ იმყოფება პასუხისმგებელი პირი, რომ დაველაპარაკო მას და მივიღო კომპანიის წარმომადგენლისგან პასუხები. მოგვიანებით აქ დაიწყო ბათინვესტმა მიმართა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ზონალურ საბჭოს და დაიწყო განხილვა. მაშინ 7 სართულიანი კორპუსის ნებართვას ითხოვდა ბათინვესტი და მახსოვს, რომ ერთ-ერთი წარმომადგენელი ზონალური საბჭოს წევრი აცხადებდა, რომ აუცილებელი იყო დაზუსტებულიყო სიმაღლე, რადგან შესაძლებელია შემდეგ თქვენ მოგინდეთ იქ ააშენოთ 2 მეტრის სიმაღლის თითო სართული. ასეთი იყო მაშინ თითქოს ძეგლების დაცვის კუთხით, როგორც იცით, კლდიაშვილის ქუჩის მხრიდან არის რამდენიმე ძეგლი და ასევე გვერდით ვაჟა-ფშაველას ქუჩის მხრიდანაც ჩანს ახლა შენობა 2 სართულიანი სახლი, რომელსაც ასევე აქვს ძეგლის სტატუსი. ჩვენი მთავარი კითხვა ამ შემთხვევაში არის ის, იციან თუ არა მერიაში რამდენ სართულიან კორპუსს აშენებს აქ კომპანია. რადგანაც გაცემული არის 8 სართულის მშენებლობის ნებართვა და ადგილზე ვხედავთ უკვე, რომ აშენებულია 13 სართული, საინტერესოა კიდევ რამდენი სართულის აშენებას აპირებს კომპანია და რამდენად არის კანონიერი ეს მშენებლობა და რატომ ვერ ხედავს მუნიციპალური ინსპექცია ასე ახლოს მერია ამ უკანონო მშენებლობას. თუ ეს მშენებლობა არ არის უკანონო და შესაბამისი ცვლილებები დაამტკიცა მერიამ, შეათანხმა კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს ზონალურ საბჭოსთან, მაშინ რატომ არ გვცემენ პასუხს, რატომ არ აკეთებენ ამ განმარტებას? არის ეს საინტერესო. ერთი თვის წინ ცდილობდა ბათუმელები იმის გარკვევას, კანონიერად მიდის თუ არა აქ სართულების დამატება და გუშინ შემდეგ ველოდებით ასევე ჩვენს კითხვებზე პასუხს, თუმცა ჯერ ეს პასუხები არ მიგვიღია. საინტერესო არის ასევე, როცა 8 სართულის ნებართვაზე არის გაცემული მშენებლობის ნებართვა, როგორ მოაწყვეს აქ საძირკველი 8 სართულზე გათვალეს თუ თავიდანვე იცოდნენ, რომ უფრო მაღალ სართულებს ააშენებდნენ და უფრო მაღალი სართულებისთვის მოამზადეს ეს საძირკველი. რამდენად უსაფრთხო იქნება ეს კორპუსი, კარკასი, არის ეს კითხვები აქტუალური. ასევე იცით თქვენ, რომ ბათუმს არ აქვს ჯერ კიდევ განაშენიანების გეგმა და განაშენიანების გეგმის გარეშე შენდება ქალაქი. ბათუმში ცოტა ხნის წინ სპეციალურად ბათუმისთვის აჭარიდან დეპუტატების მონაწილეობით და ინიციატივით დაამტკიცეს ავარიული სახლების პროგრამა. სამშენებლო კოდექსში შეიტანეს შესაბამისი ცვლილება, რომელიც ითვალისწინებს კონკრეტულ შეღავათებს იმ კომპანიებისთვის, რომლებიც დაინტერესდებიან ავარიული სახლებით და ჩაანაცვლებენ ამ სახლებს ახალი, უფრო მდგრადი კორპუსებით. ამის შემდეგ ბათუმში რამდენად სწორად განხორციელდა ეს პროგრამა, ეს არის ცალკე საკითხი, რადგან ერთი მხრივ დაიწყო მართლაც ავარიული სახლების კორპუსების ჩანაცვლება, ხოლო მეორე მხრივ ბათუმში კომპანიებმა დაიწყეს ძებნა სახლების შედარებით მცირე მასშტაბიანი სახლების, 2 სართულიანი სახლების, რომლების ნაცვლადაც ააშენებდნენ და ძირითადად მათი ინტერესი გამოიხატებოდა ქალაქის ცენტრში, ასევე ზღვასთან ახლოს და ფაქტობრივად აქ ხშირად საუბრობენ კულტურული მემკვიდრეობის დამცველები, ის პირები, რომლებსაც სურთ ქალაქის ერთი ნაწილის მაინც ავთენტური სახით შენარჩუნება, ხშირად საუბრობენ, რომ ფაქტობრივად ქალაქის ცენტრში ისტორიულ სახლებს აღარ დარჩათ შანსი, რომ გადარჩნენ, რადგან თუ ინვესტორი გამოხატავს ინტერესს, რომ ამ სახლების ნაცვლად მოხდება ჩანაცვლება, მაშინ უმეტეს შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული. აი აქ გამოჩნდნენ ახლა ადამიანები სამშენებლო ლოღობის შიგნით და იქნებ ვინმე გაგვესაუბროს.
მე შევეცდები ახლა რომ კომპანიის წარმომადგენლებისგან მივიღო პასუხი. უკაცრავად, ბათუმელების ლაივში პასუხს გაგცემს კომპანიის წარმომადგენელი? რამდენ სართულიანი შენდება გვაინტერესებს? არ ვიცით, ჯერ არ გადაგვიწყვეტია? ანუ არ ვიცით რამდენ სართულიანი იქნება? წინასწარ ხო გაქვთ პროექტი დამტკიცებული? თქვენ არ მუშაობთ? აბა როგორ შეხვედით ხობის შიგნით? ხო, ანუ ხო არ შეიძლება მე რომ შემოვიდე შეიძლება? ანუ კომპანიის წარმომადგენელს მინდა გავესაუბრო. არა, დაკეტილია ოფისი. გესმოდათ ალბათ ლაივში გაჩვენეთ კადრში. ვერ გაჩვენეთ უფრო სწორად კადრში, იმიტომ რომ ნახეთ სამშენებლო ღობით არის შემოსაზღვრული ტერიტორია და ფაქტობრივად აი აქ ასეთი წარწერაც არის რომ მუშაობთ და მანქანებს ნუ გააჩერებთო. აი გაჩვენებთ. აი ასეთი წარწერა აქვს გაკეთებული, სამაგეროდ არ აქვს საინფორმაციო დაფა. ადგილზე არ არის საინფორმაციო დაფა, ესეც დარღვევაა ფაქტობრივად. აი ხა ტროტუარზე ვცდილობ რომ გავჩერდე, მაგრამ არც ტროტუარზე არ მაყენებენ, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ სამშენებლო მასალით მანქანა შემოვიდა. რას აპირებთ? აი როგორც ხედავთ, ასეთი ვითარება არის აქ და ფაქტობრივად მოქალაქეებს, ქვეითად მოსიარულეებს უსაფრთხოდ არ გვაქვს საშუალება ტროტუარზე მაინც რომ გავჩერდეთ. მინდა გითხრათ ისიც, რომ აქ არ არის გამოკრული საინფორმაციო დაფა. საინფორმაციო დაფის საუცილებლობა შემთხვევით არ არის კანონში ჩაწერილი. მოქალაქეებს, რომლებიც აქ ახლოს ცხოვრობენ, აქვთ იმის უფლება, რომ გაიგონ რა მასშტაბის მშენებლობა მიმდინარეობს მათი სახლის გვერდით და როგორ შეიცვლება მათი საცხოვრებელი გარემო. კანონი ზუსტად ადგენს თუ რა ინფორმაცია უნდა იყოს განთავსებული საინფორმაციო დაფაზე და ამის საშუალებით მოქალაქეებმა უნდა გაიგონ რა ტიპის მშენებლობა დაიწყო, რამდენი სართული აშენდება. უკაცრავად აქ მუშაობთ? ფაქტობრივად გამოდიან სამშენებლო ტერიტორიიდან, მიუხედავად ამისა არ გვცემენ პასუხებს. არ ვიცი რამდენი სართული შენდება, ასე გვიპასუხა პირმა, რომელიც სამშენებლო ტერიტორიაზე იმყოფებოდა. დღეს ჩემთან ერთად უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი ძეგლების დამცველი აქტივისტი ბათუმელი, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა ბათუმის ისტორიული იერსახის გადასარჩენად, თუმცა მისი ჩართვა ვერ მოახერხე. მე ამით დაგემშვიდობებით, ბათუმელები პერიოდულად მოამზადებს მსგავს მშენებლობებზე მასალებს, ამზადებს ასევე ტექსტურ მასალებს, რისი გაცნობის საშუალებაც თქვენ გაქვთ ბათუმელები ჯიზე. თუ გაინტერესებთ ქალაქის ურბანული საკითხები, ბათუმელებს აქვს სპეციალური თაგი მშენებლობა ბათუმში. თუ ამ რუბრიკას შეიძლება ასე უწოდოთ, დააჭერთ, დაკლიკებთ, თქვენ ნახავთ მასალებს, ბათუმელების მიერ გამოქვეყნებულ მასალებს, თუ რა ხდება ბათუმში ურბანული თვალსაზრისით. შეგახსენებთ, რომ ვართ ვაჟა-ფშაველას 13-ში, სადაც გაცემული არის 8 სართულის მშენებლობის ნებართვა, მაგრამ აშენდა 13 სართული. პარალელურად ჩვენი მთავრობა აცხადებს, რომ ებრძვის კორუფციას და ვიცით, რომ რიგ შემთხვევებში საკმაოდ მკაცრი არის მოთხოვნები და დააკავეს კიდეც ადამიანი, რომელმაც უნებართვოდ აწარმოა მშენებლობები ბაკურიანში. ვიცით, რომ ხშირ შემთხვევაში არის დაჯარიმებები, არის ასევე იწყება ადმინისტრაციული საქმე, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით რა გადაწყვეტილება მიიღო მუნიციპალურმა ინსპექციამ. თუ ამ ინფორმაციას მოგვაწვდის ჩვენ მერია, მაშინ გამოვაქვეყნებთ ამას ჩვენ გამოვაქვეყნებთ ბათუმელები ჯიზე და თქვენ შეგეძლებათ რომ გაეცნოთ ამ ინფორმაციას.
ახლა როგორც ვხედავ, უნდა შეიტანონ სამშენებლო მასალები. ჩემთვის ფაქტობრივად რთული არის, რომ ტროტუარიდან მაინც დავდგე ისე, რომ არ მომიწიოს გადაწევა პერიოდულად მანქანების გამო და აქედან არა მანქანების სავალი ნაწილიდან, არამედ ტროტუარიდან გავაგრძელო მუშაობა. მადლობა რომ გვიყურეთ, მე ამით დაგემშვიდობებით. იმ შემთხვევაში თუ ბათუმის მერია ან მუნიციპალური ინსპექცია მოგვაწვდის ახალ ინფორმაციას, იმ შემთხვევაში თუ დადასტურდება ცვლილება ნებართვაში და პროექტი არის შეცვლილი, ამ ინფორმაციას ჩვენ უკვე მოგაწვდით ბათუმელები ჯიზე. მადლობა.